მოგესალმებით, ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს პორტრეტზე მეტი და დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ არქიმანდრიტი დიონისე გვიმრაძე, რომელიც თავად გაგეცნობათ, ტრადიცია გვაქვს, რომ ყოველ გადაცემის დაწყისში თავად მოძღვარი სტუმარი რესპონდენტი ეცნობა სად მსახურებს, რას აკეთებს, რა ტრიალებს მის ირგვლივ ამ წუთას, თქვენ ეპარქიიდან მზადდებით, ამ მზადდებით შავი სამღვდელოება, ბერი და ესეც აი ამ მეოთხე სასულიერო პირი მზადდებით, რომელიც ვერა დაღიკვეცეთ და ესეც საინტერესო არის მაყურებლისთვის და ასე რომ თქვენ შეგიძლიათ იმის გარდა რომ დაასახელეთ რომელ ტაძარში, რომელ ეპარქიაში თქვენს ირგვლივ განვითარებულ სიტუაციაზე ვისაუბროთ. მოგესალმებით, მადლობა მამაო მოწვევისთვის. როგორც თქვენ აღნიშნეთ, მე გახლავართ არქიმანდრიტი დიონის გვიმრაძე. მსახურობთ მანისისა და გარაკტაშირის ეპარქიაში და მე უფეს ლოცვაკურთხევით დადგენილი ვარ ეპარქიის მთავარ ხუცესად და შესაბამისად მიწევს რამდენიმე ტაძარში მსახურება, იქიდან გამომდინარე, რომ ბევრი ეკლესია, მონასტრები გვაქვს ჩვენ ძველი ეკლესიები და მსახურები არ ვართ საკმარისი. სამი მღვდელმსახური ვართ ამ შამათ ეპარქიაში და გადანაწილებული გვაქვს ეს მსახურებები და ვცდილობთ, რომ ეპარქიაში სამი სამოდელო პირი ვართ და გადანაწილებული გვაქვს ისე, რომ ყველა ქართულ სოფელში და თავად ქალაქშიც, რა თქმა უნდა, მუდმივად რეგულარულად კვირაობით, შაბათობით იყოს მსახურებები და დღესასწაულებზე. და მადლობა ღმერთს ამას ვახერხებ. ქალაქი რომელია? დმანისი. ქალაქი დმანისი და აი თქვას, რომ ძალიან საინტერესო ეპარქია არის, მეტად დატვირთული ისტორიული ეკლესია, მონასტრებით, ძეგლებით. და ღვთისმადლით ბევრი ეკლესიის აღდგენა მოახერხეთ, ზოგის კონსერვაცია, რამდენიმე მონასტერიც აღდგა. ვცდილობთ, სადაც ამის საჭიროება არის და ძველი ეკლესიები არ არის, ახალი აშენდეს და მადლობა ღმერთს, რომ 20 წლის თავი სრულდება, ასე ვთქვათ, ეპარქიის დადგენისაც ლევანდელ წელს და რამდენი წლის სასულიერო ბრძანდება? მე ზუსტად 20 წელი მისრულდება მომავალ წელს, ასე ვთქვათ, გვდლობის და შესაბამისად მთელი ეს წლები მთლიანად ამ ეპარქიაში მომიწია და ღვთის დიდად მადლიერი ვარ, რომ მომეცა საშუალება რა ჩემი მოგზალებული წვლილი შემეტანა ეპარქიის განვითარების საქმეში და მადლობა ღმერთს, რომ ბევრი რამ გაკეთდა. ახლაც საინტერესო გეგმები გვაქვს, რა თქმა უნდა, მეუფესთან, ჩვენ ღვთისმსახურებთან ერთად და იმედია, რომ კიდევ უფრო ბევრ სასიკეთო საქმეს გავაკეთებთ. განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის, რომ ძველი ეკლესია, მონასტრები იქნას აღდგენილი. ეს არის ჩვენი მთავარი პრიორიტეტი. ასევე თვითონ ქალაქ დმანისში არ გვაქვს ისეთი ტაძარი, საკათედრო ტაძარი, ასე ვთქვათ, და ამასაც ვცდილობთ უკვე ამ პროცესში ვარჩენებლობის. და რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი მიმართულება ეს არის თვითონ ხალხის სულიერად დაპურება. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ეპარქია მაინც უმცირესობაშია ჩვენს ეპარქიაში ქართული მოსახლეობა, სადღაც 30%-ია და იქიდან გამომდინარე თან სასაზრო რეგიონია, ანუ რთული ეპარქია არის, მაგრამ ღვთისმადლით ვფიქრობ, რომ ყოველ ადამიანს, ვისაც აქვს სურვილი, რომ ღვთის სიტყვა მოისმინოს, ღმერთთან ახლო ურთიერთობა ჰქონდეს, ასე თუ ისე ჩვენ ვაძლევთ ამის საშუალებას. კარგით, ჩვენ ვიდრე გავშლით საუბარს და საკითხებს, მინდა გითხრათ, რომ ესეთი დაიბადეთ ანაფორი ჯური თუ ჰქონდათ ბავშვობა და რაღაცა თქვენ ჩვეულებრივი ბავშვი იყავით, წელკი, წნარი, დამჯერი, ასე შემდეგ, მე გარდაღის პერიოდი როგორ გაიარეთ, როგორ მოყვედით ეკლესიაში, საინტერესო იქნება მაყურებლისთვის. დიახ, რა თქმა უნდა, ასე არ დაღიბადეთ, ბუნებრივი არის. და 19 წლამდე პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ მე ეკლესიასთან შეხება არ მქონდა. ფაქტობრივად არანაირი, თუ არ ჩავთვლით 1001-ხელ შესვლა სანთლისთანთებას. მონათვლიცაც 14 წლის ასაკში მოვინათლე, საკმაოდ გვიან. ცხოვრობდი დიქ? ვცხოვრობდი თბილისში, თბილისიდან თბილისში ვარ დაბადებული, აქ გაცდილი და ისე მოხდა, რომ ფაქტობრივად 19 წლამდე ჩემთვის ეს სულიერი ცხოვრება, ეკლესიური ცხოვრება ძალიან რაღაცნაირად მიუწვდომელი იყო. მიუწვდომელი იყო იქიდან გამომდინარე, რომ არავინ ამ საკითხზე მე არ მესაუბრებოდა. მოგეხსენება, 90-იანი წლები იყო, მაშინ დაემთხვა ჩემი ეს გარდატეხის ასაკი და ისე მოხდა, რომ მე
რომ მივედი ეკლესიაში, მე კი აღმოვაჩინე, რომ ვიღაცები ჩემს გარშემო დადიოდნენ თურმე უკვე ეკლესიაში, მაგრამ ჩემამდე არავისგან ეს ინფორმაცია არ მოდიოდა, არავინ არ მიბიძგებდა ასე თქვა ეკლესიისკენ და ეს პირველი ადამიანი, ვინც იყო, ეს აღმოჩნდა ჩემი ძმა, ახლა უკვე ის ღვთისმსახურია, ჩემზე ადრე მივიდა, მოვაწეობს ცხედა თბილისის ეპარქიაში. Da, მისი დახმარებით და ასევე ჩემი მეგობრის, რომელიც აუცილებლად მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რადგან გარდაცვლილი არის, იღუმენი ილია ხურცილავა, მისი დახმარებით, ამ ორი ადამიანის დახმარებით, მე აღმოვაჩინე ჩემთვის მანამდე ეს უცხო სამყარო. Რა თქმა უნდა, ჩემში, როგორც ყოველ ადამიანში, იყო გარკვეული მაძიებლობა ღვთისა, აბსოლუტისა. Ასე შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ყოველი ადამიანი მაინც არის ჰომო რელიგიუსი, აი როგორც ჰომო საპიენსი გონიერი, ასევე ყოველი ადამიანი გასაღვიძებელია, უბრალოდ გასაღვიძებელია, დიახ, უბრალოდ ყოველ ადამიანში ეს გრძნობა, რელიგიური გრძნობა, ჩემში არიან ადამიანები, რომლებიც ცდილობენ რომ ჩაკლან, ვიღაცას ჩაუკლან, ვიღაცა ხო ცდილობს გააღვიძოს და ის მეორე სხვანაირად არის მომართული, იქნებ რაღაც კომუნისტები ძროგვა გამოლილი და ეს მეთოდები ჩაკვლის სულიერების ნაცადი გვაქვს. გვაქვს ნამდვილად და ალბათ ჩემ თავში წამანიჩინა ამან ასახვაპოვა, რომ 19 წლამდე ეს ვერ გავყვიდა, იმიტომ რომ ჩემ მშობლებშიც ეს ჩაკლული იყო თავისთავად და არც არავინ არ აღმოჩნდა ისეთი პიროვნება, ვინც ამას გააღვიძებდა და ხელ შეუწყობდა. და მოკლედ, როდესაც მივედი პირველად ეკლესიაში ჩემი ძმისა და ჩემი მეგობრის მოწოდებით, სხვათა შორის ვერ ვიტყვი, რომ მანამდე თქვენაც მკითხეთ რაღაც განსაკუთრებულ არეული ცხოვრებით ცხოვრობდი, მაგრამ რა თქმა უნდა უხრთო ცხოვრებით ცხოვრობდი, შესაბამისად მრავალი გამოწვევის წინაშე ვიდექი. და როდესაც მივედი ეკლესიაში, ძალიან მალევე მოხდა ჩემში გარდატეხა, იმიტომ რომ მე აღმოვაჩინე საერთოდ უცხო სამყარო, რომელმან შეიძლება ითქვას იმდენად დამიპყრო და გამიტაცა, რომ ის გახდა ჩემთვის პრიორიტეტული და მე მივხვდი, რომ მე ვიპოვე ჭეშმარიტები. როდესაც გადაწყვიტეთ, რომ გახვდარიყავით სასულიერო პირი, მქონდათ ორი გზა, ერთი საერო ლობა, მეორე საბერო. აი, საბერო არის ძალიან ძნელი გადასაწყვეტი ზოგადად, და აი რამდენი ხანი ფიქრობდით, ეს მალე მოხდა, ეს ისტორია როგორ იყო, როგორ ვითარდებოდა თქვენს ცხოვრებაში? დიახ, აი ამ პერიოდს რომ ვიხსენებ მე, სხვათა შორის ცოტა უცნაურობით შეიძლება გამოირჩეოდეს, იმიტომ რომ მე ვერ ავხსნე ასე რაციონალურად თუ როგორ მოხდა ეს პროცესი ჩემში, იმიტომ რომ მე რომ მივედი ეკლესიაში, მაშინ უკვე ვსწავლობდი ტექნიკურ უნივერსიტეტში, მიყვარდა ჩემი პროფესია, ფაქტობრივად უკვე ბოლოსკენ ვიყავი გასული, თან კათედრაზეც შემოთავაზეს დარჩენა, უკვე ლაბორანტათაც დავიწყე მუშაობა და მქონდა ასე თქვა პერსპექტივა საერო ცხოვრებაში. და პროფესია რა და ინჟინერი, მშენებელი ინჟინერი, დია ხიდების და გვირაბების მშენებლობაზე სწავლობდი. და მაგრამ აი ჩემ დაუცნაურად, როდესაც მივედი ეკლესიაში და ეს ახალი სამყარო აღმოვაჩინე, როგორც კი იმდენად გამიტაცა ახალმა სამყარომ და იმ მისწრაფებებმა და სურვილებმა და მიზანმა, რაც ამ ახალმა სამყარომ დამანახა, რომ ფაქტობრივად ნენელა მე შევამჩნიე, რომ დაიკარგა ინტერესი ჩემი პროფესიისადმი და არა მარტო პროფესიისადმი, არამედ შესაბამისად საერო ცხოვრებისადმი. და ეს ისე შეუმჩნევლად მოხდა ჩემში, რომ მე შინაგანად სულ ფიქრობდი, რომ ეს არ მოხდეს ჩემში. იმდენად რაღაცნაირად ჩემთვის ბუნება, ხო? დიახ, იმიტომ რომ ჩემში მაინც ბავშვებიდან დალექილი იყო ეს ბერული ცხოვრების ბა, ჩემთვის იყო გაუგებარი თუ რას წარმოადგენდა და ეს იმდენად მძაფრად იყო ჩემში, რომ მე მეშინოდა, რომ ეს სურვილი არ გაძლიერებული იყო ჩემში. მაგრამ ამ საეკლესიო ლიტერატურის კითხვა, საეკლესიო აქტიურმა ცხოვრებამ ამ წინააღმდეგობა, დიახ, და მთლიანად შეცვალა ეს ჩემი წინააღმდეგობა, ასე ვთქვათ, დიდ სურვილში გადაიზარდა და ასე ერთხელაც მივედი მოძღვართან და ვეუბნები, რომ მე მაქვს სურვილი, რომ წავიდე მონასტერში. რა თქმა უნდა, ჯერ პირველ რიგში ძალების მოსასინჯად, ასე ვთქვათ, მაგრამ რომ მივედი და ეს ვუთხარი, მე თვითონაც ვერ გავაცნობიერე ეს როგორ მოხდა ჩემში ეს გარდატეხა ამ შინაგან წინააღმდეგობაში და როგორ დამარცხდა ის ძველი ჩემი პიროვნება და სურვილი. მეგობრები, ახლობლები, მშობლები,
care mutsua, rugur și ochne namas. Ertres, canat schadet, cu un sahșirot, cu un dat asul gavid, un astăși, ginodat veruba, da imati pasuh. Imati reacția, radkma unda, șeile bait cu asrom, ver miesal minaset, cu at argau hardat, imitorari, cu anam istic msat, sulierat, argonat, mat, zaitot camus tili, pasulierit, horebis, veria zreptunin, turakzaze, șeile mame unda, șeile gomili gavida, a când în camut inare, iho nerviul, veruit clirom, იყო რაღაცა დიდი წინააღმდეგობა, ან ულტიმატუმები, ან კატეგორიული მოთხოვნები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იყო ნერვიულობა. Თუმცა უნდა ითქვას, რომ ჩემი მშობლები მანამდეც გრძნობდნენ უკვე, რომ როდესაც დაინახეს, რომ მეცნიერებისადმი ინტერესი ნელ-ნელა ჩაანაცვლა საეკლესიო ლიტერატურას, უკვე გული უგრძნობდათ მათ და შესაბამისად, აი ეს თუ რამე წინააღმდეგობა იყო, ეს იყო ჩემთვის, რომ ვხედავდი, რომ ისინი ნერვიულობდნენ, რა თქმა უნდა, ჩემსიც აისახებოდა ეს და ბუნებრივია, მეც განვიცდიდი მათ ამ მდგომარეობას, მაგრამ იმდენად მძლავრი იყო ეს მოწოდება და სურვილი ჩემში, რომ ამ გზაზე შემდგარიყავი, რომ მე არ შემეწვლა ამ გადაწყვეტილების შეცვლა და აი სულ მახსენდება ხოლმე წმინდა წერილის სიტყვები იოანეს სახარებაში, რომ არის, რომ თქვენ არ მომიწვეთეთ, ქრისტე რომ ამბობს, მე მოგიწვეთეთ, იმიტომ რომ წახვიდეთ და ნაყოფი გამოიღოთო და ეს ვერ ვიტყვი, რომ ახლა რაღაცა განსაკუთრებული რჩეულობა მაქვს საქმიდან გამომდინარე, მაგრამ მე ვიგრძენი, რომ ეს იყო ჩემი გზა და მე თვითონ არ შემეძლო ამაზე უარის თქვა. ამაო, თუ ახერხებთ ახალგაზრდებთან ურთიერთობას და თუ რამე გაგვდან შეხვედრები ან კონკრეტული აქტივობები და ასე შემდეგ, თუ ვცდილობთ, რომ თქვენი გამოცდილება გაუზიაროთ ახალგაზრდებსაც. დიახ, გვაქვს ჩვენ ახალგაზრდებთან მჭიდრო ურთიერთობა, თუმცა უნდა ითქვას, რომ ჩვენი რეგიონიდან გამომდინარე, ცოტა სპეციფიკური რეგიონია მოგეხსენებათ და ძირითადად ანუ მცირე რაოდენობა არის მოსახლეობის და ფაქტობრივად სკოლის მოწაფეების შემდგომ სტუდენტური ასაკის და კიდევ უფრო უფროსი თაობის ახალგაზრდები ფაქტობრივად არ არიან ჩვენს ეპარქიაში, ნუ მცირე რაოდენობით, იმიტომ რომ სკოლის დამთავრების შემდგომ მოდიან უკვე დედაქალაქში სასწავლებლად და მერე იშვიათად რომ ვინმე უკან დაბრუნდეს. ამიტომ ძირითადად ჩვენი ურთიერთობა ამ უფროს კლასელებთან განსაკუთრებით არის უფრო აქტიური, მეგობრული, რა თქმა უნდა. თუმცა ისიც უნდა თქვა, რომ აი ამ 20-წლიანი სამოძღვრო გამოცდილების ფონზე, რასაც ვაკვირდები, შეიცვალენ თვითონ ახალგაზრდები, ახალი და ახალი თაობა უფრო განსხვავებული მენტალიტეტის, სოფხედოლობის არიან და სხვათა შორის არც თუ მარტივია, რომ ბოლომდე ჩაცდე და გაიგო, თუ რას ფიქრობენ, რა ინტერესებთ, რა მისწრაფებები გააჩნიათ. ამიტომ ის რაც ვერც ამბობენ, ვერც იხსნებიან. დიახ, რა თქმა უნდა, ბევრი დამრგოლებელი გარემოება არსებობს, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ, რომ გავიაზროთ, თუ რამ შეიძლება დააბრკოლოს ეს ადამიანები ჩვენთან და ეკლესიასთან ურთიერთობაში და აი ამ ფონზე ვახერხებთ მაინც მეგობრულ თბილ ურთიერთობას. რა რჩევა გექნებათ, რას ეტყოდით ახალგაზრდებს? აი არის საშუალება, კამერა, კამერის უკან შეიძლება 10,000-ობით ახალგაზრდამ, მათ შორის საზოგადოების წევრმა მოისმინოს თქვენი აზრი. რას ეტყოდით, რა გამოცდილებას გაუზიარებდით, რა რჩევას, რა თქმა უნდა, თავისი გადასაწყვეტია, მათი გაიზიარებენ თუ არ გაიზიარებენ. თქვენი გადმოსახედიდან რა შეიძლება, რომ მათ რაღაცა შეცდომები ნაკლები დაუშვან? დიახ, რა თქმა უნდა, თუმცა შეცდომები ჩვენს უშვებთ. რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ გვაქვს გამოვლილი მათი ასაკი. ესა. დიახ, საერთოდ ახალგაზრდებთან მიმართებით შეიძლება ასეთი რამ ითქვას, რომ აი როდესაც ეს გარდატეხის ასაკი არის და შენ უფრო შემდგომ კიდე უფრო დიდი ასაკის ახალგაზრდებში ასეთი მისწრაფება არსებობს, რომ ისინი რაღაც ეძებენ ისეთ ერთობას ადამიანთა ჯგუფს, რომლებიც ერთი იდეის გარშემო არიან გაერთიანებული. დღეს თანამედროვე სამყაროს შეუძლია, რომ შესთავაზოს ასეთი ჯგუფები ბევრი სახის. თავისთავად მეორე კუთხით ვიტყვი ამ ტექნოლოგიურ გამოწვევებს და სიახლებს, რომელიც ძალიან მიმზიდველი არის. მაგრამ როგორც არ უნდა იყოს, სადაც არ უნდა იპოვონ თავიანთი თავი ამ ადამიანებმა და თავისთავის რეალიზება სადაც არ უნდა მოახდინონ, ერთი რამ ფაქტია, რომ ბედნიერების გასაღები მაინც არის ღმერთში, მაინც არის ეკლესიაში, იმიტომ რომ ეკლესია ჩვენ გვთავაზობს, ერთი მხრივ იპოვოთ ჩვენი თავი, შევიცნოთ ჩვენი თავი, აღმოაჩინოთ ჩვენს თავში ჩვენი მანკიერებები და მეორე მხრივ
Akedan gamodinare, vezebot, xneli, Iesu Kriste, romelits, gangvatavisuplebs am mankierebebisagan da shesabamisat, adamiani, romelits, tavisupteba, tavis tavs paulobs, realizebas axten, sakutari tavis tavis sakutari shesadzleblobebis kho, imas sheudzlia iqos zarmatebuli. Როგორც სულიერად, ისე ყოფი ცხოვრებაში და მას შეუძლია იყოს და იპოვოს ნამდვილი ბედნიერება. იმიტომ რომ ნამდვილი ბედნიერება არის სულიერ თავისუფლებაში, მერთან ერთობაში და მოყვასთან სწორ და მართებულ დამოკიდებულებაში და დღეს როდესაც ამდენი გამოწვევა არსებობს, ამდენი მანკიერება არსებობს, ხო? ცხოვრებაში და ამდენი საცდური არსებობს. თუ კი ეკლესიაში არ ვიქნებით, რა თქმა უნდა, am misiis შესრულება ძალიან გაგვიჭირდება შესაბამისად ნამდვილი ბედნიერების პოვნა ძალიან რთული იქნება ქრისტეს გარეშე. ჩვენ გვაქვს მომო როგორც ტრადიციული შეკითხვები და გვაინტერესებს ადამიანის პირველი ნაბიჯები ეკლესიისკენ და ამ შემდეგ მაგრამ არის ადამიანი ინდივიდი და ყველას ამ ტრადიციულ შეკითხვებში ჩავრთავთ ხოლმე მასზე მორგებულ და მასზე სასაუბრო თემებს ეს არის ხცა ყველა სასულიერო პირს ვეკითხებით რა არის ქრისტიანობა თქვენი გადმოსახედიდან რატო ქრისტიანობა ქრისტიანობა არის ერთადერთი რელიგია რომელიც ჩვენ გვანიჭებს ხსნას როგორც ძალიან აღნიშნე გზას ჭეშმარიტებას გვიჩვენებს პირველ რიგში მეორე მხრივ ქრისტიანობა ჩვენ გვაძლევს საშუალებას რომ ვიპოვოთ ჩვენი თავი აღმოვაჩინოთ ჩვენში მანკიერებები და ქრისტიანობა არის ის რაც გვაძლევს მადლს ანუ საშუალებას იმისაც რომ ეს მანკიერებები ჩვენში გადავლახოთ მადლი გავამრავლოთ და მივემსგავსოთ ღმერთს და მივემსგავსოთ იესო ქრისტეს რომელიც არის ხატი ღვთის ეხლა მახსენდება ერთ-ერთმა რესპონდენტმა კარგად თქვა რომ აი ქრისტიანობა 20 წლის ასაკში რო ვიყავი სხვანაირად უყურებდი 30 წლის სხვა 40 სხვანაირად და ეხლა კიდე აი ალბათ მომავალშიც კიდე უფრო სხვაგვარად დავინახავ რომ ეს არის სიყვარულის ნათმობის რაღაცა ღმერთთან ურთიერთობის და ასე შემდეგ რელიგია და ამიტომ ქრისტიანობაო მამაო კიდე ერთი შეკითხვა თუ რამე საქმიანობთ პარალელურად ღლობასთან ერთად პედაგოგიურ საქმიანობას ვეწევი ფოთის ახალი საქართველოს უნივერსიტეტში ქრისტიანული ფილოსოფიის მიმართულებით და კითხულობ ასეთ დისციპლინას ქრისტიანული ჰერმენევტიკა რაც ძალიან საინტერესო არის ყოველი მორწმუნისათვის ფიქრობ იმიტომ რომ ფაქტობრივად ეს არის სახელმძღვანელო რომელიც გვასწავლის იმას თუ როგორ უნდა გავიგოთ ქრისტიანული ტექსტები ანუ ეს მეთოდოლოგია პრინციპები რაზეც აგებული არის თქვა აი თვითონ ბიბლია ბიბლიის განმარტებები ჩვენ გვაქვს, მაგრამ აი თვითონ როგორ განმარტავდნენ წმინდა მამები, რა პრინციპებს ეკუთვნებოდნენ, რა მეთოდოლოგიას და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ფიქრობ უნდა იცოდეს ფართო საზოგადოებამ. ეს ზოგადად ახალი დისციპლინა არის და მე მიხარია რომ ეცა საშუალება რომ მეც მიწევს პატარა წვლილი შევიტანო ამ საკითხში. ამავე დროს მუშაობ სადისერტაციო ნაშრომზე ამავე უნივერსიტეტში პავლე მოციქულთან დაკავშირებით, სწავლობ მის ცხოვრებას, მის შემოქმედებას და ესე ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ პავლე მოციქული გახლავთ ის პირველი ადამიანია, ასე ვთქვათ, რომელსაც ფართო მასებზე მოუწია ქრისტეს სიტყვის განმარტება. და ძალიან საინტერესოა, რომ გავიგოთ თუ რა გამოწვევების წინაშე იდგა მაშინ ქრისტიანობა და ალბათ მან პირველმა დაინახა თუ რას ქადაგებდა იესო ქრისტე, რადგან თუ გავიხსენებთ, რომ თვით პეტრე მოციქულსაც კი შენიშნა მისცა ერთ-ორ მომენტში ჩანს ეს ახალ აღთქმაში, ეს ნიშნავს თუ რაოდენ დიდი პიროვნება იყო და რაოდენ დიდი ნიჭი მისცა მას ღმერთმა და ასე რომ მადლობა ღმერთს, რომ იმითოს ამ საქმის შესწავლა და მის შემოქმედებით. კარგით, მამო, მე პროდიუსერი მატყობინებს, რომ ჩვენი გადაცემის რვა მოიწურა, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ არქიმანდრიტი დიონისე გვიმრაძე. მადლობა მამო სტუდიაში მომზადებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. დაგემშვიდობებით, ერთმანეთს დაგლოცოთ და გაგახაროთ.